მოგესალმებით. TV11 წარმოგიდგენთ ყველაზე აზარტულ და ინტელექტუალურ შოუს ტვინების ომი. ეს არის გადაცემა, სადაც მონაწილეობენ ჩვეულებრივი ადამიანები, ისეთები როგორიც არ მე, თქვენ, ჩემი ოპერატორი და აი ეს კონკურსანტები. სანამ თამაში დავიწყებთ, გაგაცნობთ თამაშის წესებს. 10 მონაწილე გადანაწილებულია ორ ქვეჯგუფში. თითოეულ ქვეჯგუფში მყოფი 5 მონაწილე ერთმანეთს დაუპირისპირდება. შესაბამისად, ყოველი მოთამაშე თამაშობს 4 თამაშს. საბოლოოდ კი ჯგუფებიდან გამოვლინდება ორ-ორი გამარჯვებული, რომლებიც ნახევარფინალში შეერკინებიან ერთმანეთს. შემდეგ კი ფინალში გაირკვევა გამარჯვებულის ვინაობა. ამასთანავე გეტყვით იმას, რომ ჩვენ შოუში მინიმალური წარმატება სულაც ერთი თამაშის მოგება ნიშნავს იმას, რომ მონაწილე შოუდან ხელცარიელი არ მიდის. მონაწილეებს კი კითხვებს დაუსვამს ყველაზე სასტიკი და ულმობელი წამყვანი გიორგი ჯანელიძე. კენჭისყრის შედეგად გადაწყდა, რომ დღევანდელ ტვინების ომში ერთმანეთს შეერკინებიან სალომე ბარბაკაძე და გოგა ზაქარიაძე. გამარჯობათ, მე ვარ სალომე ბარბაკაძე, 26 წლის, დაამთავრე ილია ჭავჭავაძის სახელობის უნივერსიტეტი. ვარ ფსიქოლოგი, მონაწილეობის მიღება გადაწყვიტა ინტერესის გამო, მოგებულ თანხას დავხარჯავ დაქალებთან ერთად. მე ვარ გოგა ზაქარიაძე, 18 წლის, სწავლობ მუსიკალურ სასწავლებელში. მოვედი იმიტომ, რომ მქონდა თავისუფალ დრო. რაც შეეხება მოგებულ თანხას, დავხარჯავ შეყვარებულს უკიდი ბევრ საჭიროებს. მაინტერესებს ხომ არ ნერვიულობ? არა. ცოტას კი. თქვენი აზრით, რა სფეროში ხართ უფრო ძლიერი? ალბათ ახალ ამბებში. თქვენ როგორ ფიქრობთ, ფინალამდე მიხვალთ? ყველანაირად შევეცდები რომ. და მაინტერესებს წამყვანის ხომ არ გეშინიათ? არა. თქვენ? ცოტა ალბათ. არ ინერვიულოთ, მე წარმატებას გისურვებ, თაბა თქვენიცით. მოგესალმებით, სალომე გოგა. შეგახსენებთ, რომ კითხვაზე სწორი პასუხის ავტორი მიიღებს ერთ ქულას. იმ შემთხვევაში, თუ არც ერთი მონაწილის პასუხი არ იქნა სწორი, მაშინ ერთ ქულას მიიღებს მონაწილე, რომლის პასუხიც უფრო ახლოს იქნება სწორ პასუხთან. ასევე შეგახსენებთ, რომ პასუხი არ ვიცი, არ მიიღება, იმიტომ რომ ეს არის ტვინების ომი. დავიწყეთ? ყურადღებით. დაასრულეთ ანდაზა. ბავშვი არ დაბადებულიყო და... ძველი ანდაზაა თუ ახალი? ანდაზა ახალი არ არსებობს. ანდაზა არის ძველი. ანუ ძველი სახელი იქნება, ხო? გუკა არ იქნება, ხო? ძველი სახელი რა გახსოვს? ბიძინა. ბიძინა? ბიძინა არის შენი ვერსია. ბავშვი არ დაბადებულიყო და ბიძინა საქმობდნენ? ერთი ვერსია იქ. შენი ვერსია რა არის? შემ. მურმანი. მურმანი? ბავშვი არ დაბადებულიყო და მურმანს არ ქნა. ეს ბიძინა საიდან გაგახსენე? ძველი სახელია. გვაქვს ორი პასუხი. ბავშვი არ დაბადებულიყო და ბიძინას არქმევდნენ. ბავშვი არ დაბადებულიყო და მურმანს არქმევდნენ. სინამდვილეში ანდაზა არის ასეთი: ბავშვი არ დაბადებულიყო და აბრაამს არქმევდნენ. ახლა რომელია სწორ პასუხთან მიახლოებული? შენ თქვი ბიძინა, შენ თქვი მურმანი. რადგან აბრაამ იწება აზე, ბიძინა ბუზე იქვია და მურმანი სადღაც შუაშია. ერთი ქულა სალომეს გიროცა. შემდეგი კითხვა. გაიხედეთ მონიტორისკენ, რისი სიმბოლოა მონიტორზე? ევროლარის გაერთიანება. ევროლარის გაერთიანება არის სიმბოლო. გინახავს ევროლარი? არა, ახალი სიმბოლო. გაერთიანებული ევროლარი გინახავს? წარმოგიდგენია? სამომავლო გეგმებში ალბათ. უფრო ევროს სიმბოლოს გავს. ფულის ერთეულის აღმნიშვნელ სიმბოლოს, მაგრამ ქართული ლუს დაბოლოება აქვს. პირველად ხედავ ამ სიმბოლოს. და რა შეიძლება იყოს? რას გავს? შეიძლება რაღაცა სპორტული... სპორტული გუნდია, ხო? გუნდის ან რაღაცის ლოგო. ლივერპული. ლივერპულს ქართული ლოგო ხო არის? ამიტომ. კაი. ახლა მითხარით საბოლოო ვერსიები. შენი ვერსია რა არის? ჩემი ვერსია არის ალბათ ფულის აღმნიშვნელი. რომელი ფულის? ევროლარი.
ევრო ლარი. რაღაც სპორტული ან რომელიმე გუნდის ან რაღაც. რომელი გუნდის? ა ლოკომოტივი. ლოკომოტივი. გვაქვს ორი ვერსია. ეს სიმბოლო არის ევრო ლარის. სალომეს ვერსია და გოგას ვერსია ეს სიმბოლო არის ლოკომოტივის. სინამდვილეში ეს სიმბოლო არის ლარის. ქართული ლარის სიმბოლო. და დიდი გამოცნობა არ უნდა რომ ერთი ქულა მიემართება სალომესკენ. დიო სალომე. და შემდეგი კითხვა. რამდენი კვირაა წელიწადში? 54. 52-დან 54. შენ რა ვერსია? ჯერ თავში ავიკავებ თქვას და მე. 58. საიდან იღებ ამ 58-ს? რამდენი დღეა წელიწადში? 360. 360? 1. 1. კაი, კვირაში რამდენი დღეა? 7. აა და 361 გაყავი 7-ზე და მიიღე 58. ხო? ჩაო, ეგრე არ მიანგარიშე მაგრამ ესე ვფიქრობ, სადაც 48-დან 59-ად. კაი. ახლა მივიღოთ უკვე საბოლოო პასუხი. შენი რა არის? არჩი 48-დან 59-ამდე არის სულ 3 რაღაცა. 58, 58. 58. გოგას ვერსია, სალომეს ვერსია? 52. 52. სინამდვილეში წელიწადში არის 54 კვირა. პირველი ვერსია. და ამ შემთხვევაშიც გულა მიემართება სალომეს. დღევანდელ თამაში გაიმარჯვა სალომემ. დიოთავ სალომე, შენ პირველი გამარჯობა და პირველი ფულები ჩაიჯიბე. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით მომავალ შეხვედრაში უკვე ახალ კონკურსანტებთან ერთად. კარგად ბრძანდებით.